გამარჯობა მეგობრებო. Skin Club-ზე ვართ დღეს ისევ და როგორც ხედავთ 6000 დოლარის დეპოზიტით დავიწყებთ დღეს. და ნახოთ წინა ვიდეოში როგორც გახსოვთ მშვენიერად გამოვიდა ყველაფერი, მშვენივრად დღეს ვნახოთ როგორ იქნება. დაალაიქეთ უჭველ ეს ვიდეოც, არხიც გამოიწერეთ. აღწერაში ჩემი პრომო ლინკი იქნება, რომელზეც თუ გადახვალთ და დეპოზიტს დაადეპოზიტებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე 7% დაგემატებათ. ასე რომ შეგიძლიათ აღწერაში ნახოთ ლინკი. მოკლედ, ბეთლით დავიწყებთ, რა თქმა უნდა. Create battle. დიდი დეპოზიტით ასწორებს. так, ჩვენ გვინდა მინიმალური 100 დოლარი. და 100 დოლარიდან მოიცა, არა, მოიცა, მაიცა. ჩემი ჯუჯუცუ მინდა. ჯუჯუცუთი დავიწყოთ და მე 100-იანებზე გადავიდეთ. კაი, იყოს ეს. ეს ჩასმული ვარ უკვე. ასიანების რა გვაქვს კიდე ასიანი გას არაფერი არა მეტი? სულ ეს არის? კაი, 150-იანი ეს overtime-იც იყოს ნაიფი აუცილებლად ესეც. შემდეგ უკვე მოდის 200-იანი. ეს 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 და ეს. 3400 დოლარი მშვენიერია. პროსტა მაგარი პანიკა იწევა აქ. ექსკლუზივი გვინდა, start with bros, free weight-ი აუცილებლად. კაი მოშნიისა გვაქვს ხალხო, მაყუთის გასვლა ეხლა ჩვენ აქედან. ეხლა უნდა გადავწყვიტოთ გვინდა თუ არა crazy mode. წინაზე არ გვქონდა, მოდი ეხლაც არ გვინდა რა. მოვიგეთ, არა და ამის დედა ვატირე 2000 დოლარი კიდე დაგვრჩება, 2000 რაღაც. მოუგოთ. ჯერჯერობით ვაგებთ. რამე დიდი გვინდა რა, რომ დააგდოს ძვირად ღირებული. ვაგებთ, მაგრამ ეხა ისეთ დოლარებში ვაგებთ არანაირი ისა, ავე დაო. ვაიმე ეს უცოდნი რუზა მეგონა ღმერთო. აჰა. ერთი 100 დოლარს ვაგებთ სადღაც. ერთი ექსკლუზივი დაგვხატავს. კაი, 600 დოლარიან შამებს აგდებ? ერთი ექსკლუზივი გამოვუშვიდო. რამე ძალიან ძვირიანი გვინდა. აბა რა. ვაიმე, ესეც ძვირიანი დააგდო ბიჭო. ვერ დავინახე ბიჭო, რამდენი დოლარით მოგვიგო. ვაიმე, ხალხო, ამას შეხედეთ, 25 დოლარით მოგვიგო. 25 დოლარი წავაგე. 25 დოლარის გამო. ბოლოს რა დაუგდო ამასაც, კაი რა, ეს არის იმენა იდიოტობა, ბოლოსაც გააკეთა. არა უშავს. ეგრევე ჯუჯუცუ ხუთი ცალი დავუჯერე. ცუდია. შეგველო არ დამოგება რა. 25 დოლარის გამო წავაგე ხალხო. რა უსამართლობა იყო ეს, რა იყო? დედა ვატირე. მოდი ეს გავუშვათ ორი ცალი. 3000 დოლარი, 3000 რაღაც დოლარი წავაგეთ. ვაიმე მეთქი ეს დანა დავაგდეთ, ეს ძვირი ეღირებოდა საკაიფოდ. კაი. რა გავხსნათ? მოდი Lady Luck-ი გავუშვათ ერთი ცალი. კაი ბლომად ექსკლუზივები დატრიალებს Lady Luck-ში. მაგრამ არ დააგდო არაფერი.. შეიძლება აქ. აქაც ასე თუ ისე არის რა. მიდი ერთი დანა დაგვიგდე, ან ექსკლუზივი. აა ლოკომოტივინი წაიღო იმენა. კაი, რა გავუშვათ? ბიჭო, აქ რომელიღაცაში დავაგდეთ კაი რაღაცა, ხო? Crazy mode უნდა ჩააკვერთო და 25 დოლარით რო ოპ და აა ხელთმანი ეს რა ყიდა ეს კეი 80 დოლარი ხო? 29 დოლარის 9 დოლარის პროფიტი მოგვცა. ვიღაცა ეს მაგარს უბერავს ძმა, რამდენ რაღაცეებს აგდებს. უჭველ იმაში გააკეთა რაღაც. აუ რა ხდება ეს რამდენი ავაპე დააგდო. კარგი, კარგი. მეიჟორი არ გაგვიხსნა ძალიან დიდი ხანია და სამი ცალის ღირსი არის, ჩემი აზრით. აქედან ერთ ცალი რო გაისროლოს ექსკლუზივი, ეგრევე აი იმას დავაგდებთ ან ამას. ეს რა არის რა, ლამაზია. ეს ლამაზი ავაპეა, მაგრამ ეს არ გვინდა ჩვენ. ვიდეოს დალაიქება არ გვავიწყდება და არხის გამოწერა ხალხო მანამდე, სანამ ჩვენ აქ კეისებს. მოდი ეს გავხსნათ სამი ცალი. ო, მაგრა გამიყლა ის საწავაგეთ ბეთლი, მეთქი მოვიგეთ თქო და რა დაუგდო იმ დამპალს. იმასაც დაუგდო. 2000, მეთქი ხა 2400 რატო ვერ დაიგრე? ტაკ, აქ რა გვაქვს? ტობეთლი, ეს გახსნილი გვაქვს, ეს არ გვინდა. იცი რა მინდა? ბიჭო, რაღაცა შეცვალეს, ხო? რაღაც სხვანაირი გახდა. აი ეს მინდა, აი ნაიფი. აქ რომელიმე ნაიფი რო დავაგდოთ ჩვენ. ძვირიანი, იდეალური იქნება. აი მაგალითად, ეს 2000 არ ერთო ჩემ ამ ნაიფებში იმენა საშინელებებს აგდებს. სკელეტონი არ გაგვიხსნა, კაი ხანი, ერთ ცალი მივახსნათ ბარემ. გაჩერდი ექსკლუზივს, შენი დედა 39 დოლარი აი დაუვი. ექსკლუზივში რო ექსკლუზივი დავაგდოთ ხალხო, ახლა უყურეთ. რა არის? ო, დრაგონ ლორი დევს და კეის ჰარდნერი კარაბიტი. ჩავიკუკეთ, ეს კეისი აღარ გვინდა ექსკლუზივი, მადლობა გენაცვალე, კაი კაცი იყავი. აქ რა გვინდა? გლოვერი. ბიჭო, ერთხელ გლოვერში დავაგდე სხვათა შორის კაი რაღაცა. ერთხელ კი არა, რამოდენიმეჯერაც. აბა იქნებიკის რა გლოვერმა. რამე კაი გლოვერი. ექსკლუზივზე გვაიმე სად გადა რა ეკო 68 ცენტი შენი დედა ვატირე. გვეკაიფება ხო? დღეს. კაი, მოდი გლუსაც გავხსნათ, ან სადაც გლოვერი გლუსიც მივხსნათ. რა იცი რა შევა. ხელს ვაჭველი დააგდეს, მაგრამ რა რაღაც ბანძობა ხო ეს? 125 დოლარი. იდიოტობა, ბანძობაც არა ქვია ამას. ეს ვინ იყავა? Peacemaker-ი. აბა Peacemaker, აქ შენ რაღაც თუ დრაგონ ლორი არ დააგდე, მთლად Peacemaker-ი ვერ იქნები ძმა. Peacemaker-ი, ვიღაც ახალი იუთუბერის კეისია თუ ვინაა ეს? ნიუ კი აწერია. Sparkles-ი გავხსნათ აბა მოდი ერთ ცალი. რაღაც ახალი კეისები დაემატა ამ იუთუბერებში. ახალი იუთუბერები ყავს? ეს, ეს სხვა არის უკვე. ბოდიში. ვაიმე მეთქი ექსკლუზივზე გადადის. კიდე რა იყო აქ? კარიგანა არ გაგვიხსნა, კაი. კარგა ხანია და მოდი გავხსნათ ესეც ბარემ. რაღაც ძალიან დიდი ხანია ვხსნი და რაღაც დიდი ბევრი მაინც გამეხსნა, კიდე 487 დოლარი მაქვს. შენი დედა ვატირე. 100 დოლარი გიღებდა. პროფიტი იყო. კარიგანა. მოდი აბა კარიგანა ერთი. ხუთ ცალს გაგიხსნა. აი ეს ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზია ეს გამადოპლერი butterfly. 112 დოლარად, მოდი მე გავხსნი ორ ცალ ჯუჯუცუს. ისვრის, არა და მივდივართ ეგრევე აპგრეიდებში, კაი, დიდი აპგრეიდები მოვუცხოთ. დანა. კაი 200 დოლარიანი დანა, მშვენიერია. კარგი. ეხლა ჩვენ შევდივართ აპგრეიდებში. გადავდივართ ბოლო გვერდზე, ყველაფერს ვდებთ, რაც არის, აქაც ყველაფერს ვდებთ და გამოვიდა 315 დოლარი. 800 დოლარში გავაქანა ხია. რა გვაქვს 800 დოლარში? Butterfly. წინაზე მარჯვენა მხარე შვებოდა, ეხლა მარცხნივ აგდებს. ცოტა ზემოთ ავწიოთ. აი ეს. ვერ დავაგდეთ სამწუხაროდ 800 დოლარში, ისევ მარჯვნივ დააგდო და აგდე რა მარჯვნივ. ამბობ თქვი, არა, მაინც უნდა გადახვიდე იქით. ეხლაც თუ მარჯვენას შევკიკინა, მე ძალიან ნერვები მომეშლება. 300 დოლარი 800 დოლარში. ოჰოჰო, ოუ რა ლამაზია. Slaughter bayonet. ძალიან ლამაზია. მარჯვნივ არ დააგდო. თორე არა, არ შევიგინები ხალხო, მე ცენზურას ვიცავ ყოველთვის. კაი, ბიჭო. კაი, მე ვიცი ხა რაც უნდა ვქნა. ეხა უკვე ვიცი რაც უნდა ვქნა. ეს ამდენი დოლარია, 315, ისევ ეს მოიცადე, ესეც ლამაზია ძალიან. აი ხალხო, უყურეთ ეხა აქ რა ხდება. აი ესე აგდებს. ანუ აი აქ არ დააგდო ძმაო. რატო შეუკიკინა ბიჭო ამ იმას ტო? ღმერთო, აი ჰა. ყველა ხო აქე დააგდო. არა, ეხა დააგდო, მაგრამ ამდენი წაგვაგებინა. 1300-ში გავუშვათ, მოდი ეს. აა, აქ რა გვაქვს? აი ეს მშვენიერია. გაჩერდი რა, ეგრე. კაი ხარ. ეს უკვე მომწონს. კაი, ეს 800 დოლარიანი რო ვაქციოთ, ეხლა ჩვენ 2000 დოლარად. ეს მედუზა იყოს, მოდი 2001 დოლარიანი. აქ ხო დააგდო, მარჯვნივ დააგდო ბევრჯერ, ხო? ბიჭო, არ, აი ხა მართლა არ ვიცი რა ვქნა. მარჯვნივაც მგონია. მაგრამ რაღაც უფრო მარცხნივ მიწევს გული. მარჯვნივ არ დააგდო რა. აბა რა, ბიჭო, აბა რა. აი მოიხუტა ზერო აპგრეიდებში. გიჟივით. ეს ესე. ეხა ჩვენ ეს 1300 დოლარიანი რო ვაქციოთ, რაც ხა ცოტა ისე. არა, 3000-ში? რა გვაქვს 3000-ში? აი ეს გამადოპლერი, რომელიც ვერ დავაგდეთ იქ. 38%. მარცხნივ და კაი, ჰა, მარჯვნივ გავუშვათ, გავარდება და არც გამიტკდება რო არ დავარდეს. მაგრამ გამიტყდა. ისევ იქ დააგდო ხალხო, შეხედეთ და დასვი აქ როგორც სვავ ხოლმე ქვედა მხარეს. ეს მედუზა გვაქვს ხო? ეს მედუზა ვაქციოთ, მოდი 5000 დოლარში. აი მშვენიერი, მაგრამ ეს გვაქვს. მაგრამ field-tested-ია, ეს მინიმალ, ბაჭო field-tested და მინიმალ VR-ზე ძვირან, აი რატო ეს ბიჭო? თუ ეს Star Trek-ი რო არის მაგიტო? არა, მიხ ასე. იყოს ეს პანდორა, გადათმარები არ გვაქვს თან. შესრულელია ვითომ? რა დამპალია პროსტა იქ. ორჯერ ზედი ზედ ბიჭო. რატო პროსტა თორე კი? ძალიან ვიცი, უკვე ეს პანიკური სიძილე მაქვს უკვე და ისევ ისეკრა ბიჭო. რატო? ჩამოვიდა 30000, ამის დედას ვაპირე, კაი ვიყო ხომ ძალიან აღარ შევყვეთ. დალაქით ეს ვიდეო აუცილებლად არხიც გამოიწერეთ. აღწერაში ჩემი პრომო ლინკი იქნება, რომელზეც გადახვავთ და ნებისმიერ დეპოზიტზე დაგეცემა 7% ზემოდან. რამდენ ლეველ ხო 95-ზე არ გადავდივარ? ძალიან ცოტა უნდა გვაკლდეს, აი ცოტა გვაკლია ძალიან. კაი, დღეს დაგემშვიდობებით ხალხო. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ და მომავალ ვიდეომდე. აბა თქვენ იცით, კარგად იყავით, პაკა.